საქართველოს მელიორაციის გენერალური დირექტორი კახეთის რეგიონში მიმდინარე და დასრულებულ სარეაბილიტაციო პროექტებს გაეცნო არშილ ბუკიამ და მელიორაციის სამსახურის წარმომადგენლებმა საგარეჯოს მუნიციპალიტეტში ქვემო სამგორის სარწყავი სისტემა დაათვალიერეს, სადაც მაგისტრალური არხის მონაკვეთების რეაბილიტაცია მიმდინარეობს. აღდგენითი სამუშაოები უტარდება ასევე დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტის სამთაწყარო ფიროსმანის სარწყავ სისტემასაც. Სარწყავი სეზონის მოახლოებასთან დაკავშირებით დღეს ვიმყოფებოდეთ კახეთის ხარეში, დავათვალიერეთ სარეაბილიტაციო პროექტები. დღევანდელი მდგომარეობით მიმდინარეობს 11 სარეაბილიტაციო პროექტი, ჩამორიღირებულები დაახლოებით 16 მილიონი ლარი. ამ სარეაბილიტაციო პროექტების დასრულების შედეგად წყალუზრუნველყოფილი ფართობების რაოდენობა 3400 ჰექტრით გაიზრდება.